საერთო საჯარისო ცენტრი ერთი წლის გახდა საიუბილეო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას, რომელიც ჰიმნით გაიხსნა თავდაცვის მინისტრი დაესრო. ირადმა შემადგენლობამ და მოწვეულმა სტუმრებმა წუთიერ დუმილით ერთიანობისთვის ბრძოლაში და სამშვიდობო მისიებში გმირულად დაღუპულ სამხედრო მოსამსახურეებს პატივი მიაგეს. სიტყვით გამოსვლისას ლევანი ზორიამ ცენტრის პირად შემადგენლობას იუბილე მიულოცა. ცენტრის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება, ასევე მან საბრძოლო მომზადებაში მიღწეულ წარმატებისთვის მედლებით გენერალ კვინიტაძე და 4 სამხედრო მოსამსახურე პირადად დააჯილდოვა. საერთო საჯარისო ცენტრში უმცროს ოფიცერთა და სპეციალისტთა მომზადების 77 სასწავლო პროგრამა ხორციელდება. ცენტრმა თავისი არსებობის განმავლობაში უკვე მნიშვნელოვანი რეფორმები განახორციელა, მოახდინა სხვადასხვა სამხედრო სკოლების ინტეგრაცია და კონსოლიდირება, მაქსიმალურად დაუახლოვა უმცროს ოფიცერთა მომზადების კურსი ნატო სტანდარტებს. ცენტრმა გაართვა მასზე დაკისრებულ ვალდებულებას თავი და მე ნამდვილად შემიძლია თამამად მიულოცო პირად შემადგენლობას საერთო საჯარისო ცენტრისას დღევანდელი დღე.